Osmetsnier Sandria, pirul წოდებული სახელობის ქართული universitate, საპატიო doctorist წოდება მიენიჭა. Ismail Khuzmiev, საპატიო წოდების დამადასტურებელი სიგელი, თავად პატრიარქმა გადასწავლა მეორე universitetis, მეუფეებთან ერთად ესტუმრა და profesor, მასწავლებლებს და studentებს შეხვდა. Ჯილდო Ismail Khuzmievs ორი არის ურთიერთობაში შეტანილი წვლილისა და იმ სამეცნიერო ნაშრომისათვის გადაეცა, რომელსაც მთელს მსოფლიოში იცნობენ. Მეცნიერ საპატიო doctorist წოდება აგრალური უნივერსიტეტისაგან 2007 წელს უკვე მინიჭებული აქვს. Ურთიერთობა ქართველებსა და საქართველოსა და ოსეთს შორის ძალიან მნიშვნელოვანია. Კავკასიის რეგიონში მხოლოდ ქართველები და ოსები არიან მართლმადიდებლები. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Და მე ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტის profesor მასწავლებლების განჩინება, რომ მას მიენიჭოს, მე ვფიქრობ, ძალიან დროულია და ძალიან საჭიროა. Დღევანდელი დღე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემს ცხოვრებაში. Მადლობელი ვარ პატრიარქის და უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლების. Ეს წოდება ჩემთვის მართლაც რომ ძალზე საპატიოა. Ამ უნივერსიტეტთან აქტიურად თანამშრომლობ და შევეცდები მის განვითარებაში წვლილი შევიტანო.